სხვათა შორის მე ველაპარაკე ბერძნებს, ძალიან კარგი მეცნიერი იყო, ლინგვისტი მათ შორის და აი მან მომიყვა ბერძნებს აქვს ძალიან საინტერესო ინსტიტუტი, არ ხმაურობენ, თავისთვის მუშაობენ, მაგრამ ეს ოდითგანვე მოყვებოდათ ესეთი ინსტიტუტი, ბგერათა ინსტიტუტი, ეგრეთ წოდებული გესმის, არა მარტო მუსიკალურ ბგერაზე იყო საუბარი, არამედ იყო საუბარი სიტყვის ბგერა, გესმის? აი ეს რა მნიშვნელობა აქვს ამას და რომელი სიტყვა რა ბგერას გვაძლევს, რა ვიბრაცია აქვს იმ ბგერას და რასთან გვაკავშირებს, რომელ ენერგიასთან, მიხვდი? აი ეს ძალიან საინტერესო. ესე იგი, ბერძენი ხა ასე არ არის ჩვენ ლიტერატურის და ასე შემდგომ, ხო? და მე ვთხოვე, რომ აი რამდენიმე აი ძირითადი სიტყვები ბგერებით, რომ აი გამიშიფროთ, ხო? საოცარი პროფესორი, კარგი კაცი იყო, ძალიან სიმპათიური და მეუბნება, რომ ეს სიტყვა ზოგადად მსოფლიოში, გინ თქვენთან, გინ ჩვენთან გარკვეულ ბგერით ვიბრაციას შეიცავს. და რას ნიშნავს? ეს ნიშნავს უფალს. სიტყვა. სიტყვა. ეს არის გონება, ტვინი. ეხლა ნახეთ, აბა რა გააკეთა იაკობმა, ჩვენმა. ჯერ ბავშვი მიდის უფალთან, ამბობს უფლის სიტყვას. ხა ბავშვმა ამდენი რა იცის, ხო? მაგრამ ამან ტექნიკურად მიიყვანა ბგერის მეშვეობით ამასთან. ჯერ ამბობს უფალი, ჩემი გონება, მე ვფიქრობ, მე ვსწავლობ, მე ამბობს ისევ მე ვიღებ ამ ინფორმაციას და ისევ ბოლოში ისევ უფალო. ანუ მადლობა უფალს ამ ინფორმაციისთვის. ეს არის აია, რომელიც ქართველები დღემდე ვერ ხვდებიან. რა იყო ჩადებული და აღარ დავასახელებ გვარი ჩვენი ერთ-ერთი განათლების მინისტრი რო ყავდა, რომელიც დაერია იგავარაკებს და ყველა სახის ქართულ ზღაპრებს. თავის დროზე რა საჭიროა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ არ ისმით. ჩემო კარგებო, ეს ჩაგვიდო, საოცარი რამ ბავშვი უახლოვდებოდა უფალს, რომელიც უხსნიდა გონებას, გონება იღებდა ინფორმაციას და ამისთვის უხდიდა მადლობას უფალს. ნახეთ, ესეთი რაღაცები იყო ყოველთვის ჩვენ ისტორიულ ეთნოგრაფიულ პრინციპებში და უბრალოდ ბევრმა არ ვიცით.